აბა ჩემო ჯიგრებო, ერთი მაგარი ადგილი ვნახე რა, აგლაძის 32 ში არის ყველაფერი რა. თევზი გინდა, ხორცი გინდა, რა ვიცი, ინდაური გინდა, თან ყველაფერი საცალო და საბითუმო ფასებში. ეხლა დაგათვალიერებინეთ მე ამას ყველაფერს თქვენ. კიბორჩხალები, კრივეტები, რა ვიცი, სულ ყველაფერი აბსოლუტურად აი ესეთი საინტერესო ძალიან პირდაპირ ფილეები. ნახეთ აი ესეთი აი ნორვეგიული ფილეები, აგერ, გავყვეთ აქეთკენ კიდე, ნუ რა ვიცი, ძალიან ბევრი რამე რა. აი ეს ნახოთ, რაც ყველაზე მთავარია აგერ. დაჭრილიც, სათალი, აგერ, დორადო. აქ არის აგერ კეტა, აგერ არის ესეც კალმახები არის და ურაგულები არის ნორვეგიული, ასეტრინა. აგერ ხედავთ, აი რამდენაირი თევზია. ესეც ნორვეგიული თევზი არის და ეს არის ძალიან გემრიელი თევზი, ნორვეგიული სიომგა. აი აგერ ყველანაირი ზღვის პროდუქტები, რასაც ხედავთ რა, მიდიები, კალმარები და ეს ყველაფერი როგორც საცალოდ, ასევე საბითუმოდ. აი ეგერ არის კიდე უფრო დაბალბიუჯეტიანი თევზები, კამბალა, სკუმბრია, ხეკი, აგერ ეს თუ არ ვცდები, ოკუნია წითელი ფერის, მუცლები, ასევე იმისი რა ქვია, სიომგის. აი ეს არის ფასები, საბითუმო ფასები არის და საცალო ფასები, ნუ რა თქმა უნდა განსხვავება. აი აქ კიდე სიახლე აქვს, ევროპული პროდუქცია აქვს. აი აქ ხედავთ, ნახეთ, ზეთის ხილები, ზეითუნის ზეთი, აგერ ყველი სხვადასხვანაირი ტიპის აბსოლუტურად ევროპული, სულ ახალი ჩამოსული პროდუქცია. ძალიან საინტერესოა ესეც, ვისაც აინტერესებს უფრო მეტად ეს პროდუქცია. აი ნახეთ, როგორი ჯიგრული კამბალებია. და აი 100 და ეს ლარები რო ღირს, ეს არის რა ვიცი, აი მესამე თფაში და სულ ახალი ჩამოტანილი, აი ეს არა რომ გალღვა გაიყინა და ისევ და ისევ რო იციან ხოლმე. აი ესეთი დიდი ნორვეგიული ცისარტყელა კალმახი შევიძინე, ნახევარ ფაში რეალურად, ხო და აი ამას მოგიმზადებთ ახლა ჩემო ჯიგრებო მე თქვენ გრილზე აუცილებლად რა და კიდე სხვა რაღაც რაღაცებსაც. აი ესეთი სკუმბრიები იყიდება კიდე. სულ ახლები. აი ნორვეგიული სკუმბრიები იყიდება. პირდაპირ აღარც გამღვალი არაფერი წაიღებს სახლში, გინდა შებოლე, გინდა შეწვი, რაც გინდა ის უფენი რა. ნახეთ როგორი თაზა, სვეჟი, უკაცრავად სვეჟი არა, ცინცხალი, ოკუპანტის სიტყვა გამოვიყენე, ცინცხალი და თიმთიმა. და აი კიდე ძალიან საინტერესო რამეს წავაწყდი, ინდაურის ფრთები, ფინური. მოკლედ, ბევრი რამეა რა აქ ძალიან, დღეს ეხლა ყველაფერს ვერ შევიძენ. მაგდენი ფული არა მაქვს ნაღდად, მაგრამ აი ნახეთ, აი ესეთი რაღაცები შევიძინე, კრივეტები, აი ესეთი ნორვეგიული ორაგული და კამბალები კიდე ესეც ნუ აქ არის, კიდე განახეთ მანამდე. და რა ვიცი, გირჩევთ ყველას, გირჩევთ, მოდით, ნახეთ, აქვეა, ცენტრშია, შემოირბინეთ, ყველაფერი საღი, ცივი, მაციურებში და რაც მთავარია, რომ ფასიც დაბალია და იცი რასაც ყიდულობ რა, გამღვალი არ არის და ის არ არის და აქვს 3 და 4ჯერ შედებული და გამოღებული მაციურიდან რა.